მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მთელ კვირა დღეს? ზოგადად როგორ ხედავს და მე ცალკეული დღეების მიხედვით გავშალოთ. როგორ ხედავს მთელ კვირა დღეს თქვენთან მიმართებაში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მიისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენზე რეზონირდეს. როგორ ხედავს აბა ერთმთლიანობაში? როგორი კვირა იქნება ეს კვირა? ეს კვირა იქნება ფიქრის, სტელობების და გამოცდილებების მიღების კვირა. კარგით, აბა ვნახოთ ახლა ორშაბათი დღე ვნახოთ. არა, ორშაბათი დღე ფაქტიურად დღეს იყო. სამშაბათიდან დავიწყოთ. სამშაბათი დღე. მოდით შევხედოთ ჯერ ორშაბათი დღე, ჯერ არ დამთავრებულა, კიდევ არის მთელი საღამო. ორშაბათი დღე. აბა ვნახოთ ორშაბათი დღის აი ეს ინფორმაცია, დარჩა საღამო და მთელი ღამე, ხო? როგორი იქნება ეს საღამო და ღამე? ორშაბათი დღის კომპრომისი, შერიგება, დათმობა, მიტევება. სუფთა სულის ადამიანი ვზანდებით, ძალიან მიმტევებელი, ძალიან გული სავსე გაქვთ სიყვარულით. როცა ადამიანს გული სავსე აქვს სიყვარულით, მისთვის მიტევება ადვილია და ეს ბუნებრივი მოთხოვნილებაც არის. თქვენ მიდიხართ კომპრომისზე პიროვნებასთან. თქვენი გული ნახეთ, მწვანე ფერი ჭარბობს აქ. მწვანე არის სიყვარულის ფერი, გულის ფერი. აქვე ჩანს ცეცხლის პაჟი. რაღაცას მონდომებს, აი იცით რა არის, კი როგორ არა, მიტევება ყველაფერი შეგიძლიათ, მაგრამ რაღაც მაინც გულნაკლული ხართ, იცით? აი ნახეთ, გულნაკლული ხართ და შეიძლება ითქვას, ბოლომდე ვერ მიყავთ ეს თქვენი კეთილშობილება. აკეთებთ კი როგორ არა მიტევებას, მაგრამ თან თითქოს ამადლით, თან თითქოს გული გწყდებათ რაღაცნაირად, რაღაც საკითხში. თქვენი ანგელოზი გვერდით გიდგათ და გეუბნებათ, რომ შეინარჩუნოთ სიმშვიდე. ნუ ღელავთ. ვიღაცა ერთობა თქვენით გიყურებთ და ერთობა. ძალიან კარგად გიცნობთ ვიღაცა პიროვნება. თქვენს ხაციათს ცნობს ხუთიანზე. და ეს კარგი პიროვნებაა, მინდა გითხრათ, კარგი პიროვნებაა. და აი ხალისობს თქვენი აი ამ სუფთა ბუნებით, სუფთა ხასიათით. და აბა ვნახოთ როგორ გიდგათ ეს პიროვნება თქვენ გვერდით. ეს პიროვნება თქვენი პარტნიორია? თქვენი პარტნიორია, აქ ესე ჩანს. ნუ სასიყვარულო ურთიერთობაში ბრძანდებით ამ პიროვნებასთან. ეს არის ინდა იანი ენერგიების, მინდა გითხრათ, თუ განსხვავებული ხასიათები გაქვთ როგორ არა, მაგრამ თან ძალიან საინტერესო ურთიერთობაც ჩანს აი აქ. როგორი იცით? შეგადაში კონფლიქტური, მაგრამ შერიგებები ხშირად. ხო, აი ეს არის ერთგვარი გამოცდილება. თქვენ ცოტა იყოს დაღლილი ხართ, იცით, ამ ურთიერთობიდან, ემოციებით ხართ დაღლილი. სიუხვე, მივიღეთ არკანის სიუხვე. აქ ჩანს პიროვნება, რომელსაც არ აგლია სიყვარული, უბრალოდ იცით რა არის, რა ხდება. თქვენ ამ ადამიანს უყვარხართ, მაგრამ რაღაც თითქოს ჭირვეული ხართ, რაღაცნაირად კიდევ თითქოს მეტი გინდათ, უფრო მეტი საინტერესო გინდათ რაღაცა. გინდათ, რომ გაასაინტერესოთ ეს ურთიერთობა. და თითქოს აი ამ ინტერესის ძებნაში, ხო, ამ ინტერესის უფრო მეტად გამრავალფეროვნებაში, ამ ურთიერთობის გამრავალფეროვნებაში, თქვენ რაღაცნაირად იძაბებით, გინდათ უფრო მეტი ამ პიროვნებისგან, მეტი სიყვარული გინდათ. აი აქ უკვე ცდებით.
Zogs amisi meotredica, ragzat quen, berze bevriga, magram, mainski de ugma opilohat ampironebis. Ainahit amovida argani, arra peri, dama vidros la peri. Twins helshi at quenits hoviba. Twins helshi. Gindat ashenet, gindat dangrift. Telisada webi, net quen, gibriat held. Ho, esegi. Esegi, talian shev evi me, talian shev evi. Am ushabati tris da khasiate, ba shemde gadavidit ekhla sam shabatse. Shik ushabati dghe chans rogoz kompromisi, rogoz chekhveda, rogoz dialogi. Anu shekhvedra, konkretul adamiantan, mshvidobiani shekhvedra. Sam shabati dghe rogori ikneba tkventan mimartebashi, nakhot. Ratom heart, it's it or modunebuli chan heart, modunebuli, passiuri, ragazza in mokme de bepshit, it cos chesguduli heart, it's it, ragaz upro emotieps utmot didros, pikri, emotiebi. I act quenny asult ina prebis sulebi, ragazas gapt hileben, shilberaz a chichi armochendet. Չիխշի ռոմլիս իկիտած գզաս վերտային է խատ, վերխետատ գզաս, ապավ նախոտը ռաչիխիա ես, ռաչիխիա, այն ախետ ամովի դացոտ այսետի դազաբուլովա, Սամշաբատ դղես, ռաղացը գամոյի գվետեպա, Սամշաբատ դղես, շելիպա ռաղաց ուկ է դացղեբուլի այս պրոցեսի, այս դացաբուլի պրոցեսը, բիտոբրոտ Սամշաբատ դղես ամուատիվ դիվա ինպորմացիա տարոմ, արգիտ, ապան ոտխշաբատ դղես, Դա էրդից ամիտ ռոգոր գարդմև թտավս Սամշաբատ դղես, ռոգոր դամթավրդեպա Սամշաբատի դղետ, տքվենտան մի մարդեպաշի դամթավրդեպա նու ասետնա էրդ ու մոգ մետոտ, գինդա տրաղացա իղոնոտ, այամի ամ սիտուածիս շեսաբամիսատ, մագրամ պիքրոպտ Նու իցիտ ռոգոր ռաղացած, խորեպիս դինեպաս մի գոյպիտ իցիտ, պիքրովտրոմ, նու էրտխելաց իկնեպա շեիցուլեպա է սիտուածիա, կի ռոգոր առա, էրտխելաց իկնեպա շեիցուլեպա, մագրամ խոմ ջոբի արոմ դա աչկարոտ, դա արիխոտ ասե Մետի ակտիվովա, ոտխշաբատի դղեաբավ նախոտ, ամգվիրիս ոտխշաբատի դղերասած կեն ապիրեպտ ամգվիրաշի, ապավ նախոտ, այս էգի վիղաց կոնգրետուլի ադամյանիս ինպորմացիա, դա իչ իրայխլա տարոմ դա չա է բայիմ ինպորմացիա Հանց կենց խորիպաշի մամակացի դա ծիտրա արի այմ հաղաց էց ինաղմդեք է բիտ ծիտքոս ամ մամակացիս նեպաս, ծիտքոս իստավիսա սիտխոս, տքվեն տքվեն սա սիտխովց, հաղաց էս էտի սիտուացիա, դա բամ նախոտ տքվեն բոլզավոս Մագրամ ռա արսից այկ իդև գեղունը, բիտ չանխարդ օրիվ է, այսից էտի ուղթի էրթովա, ռոմ խանուկ ինկլավտ, խանուկ կոնպլիկտի դա, մագրամ մայինց էրթատխարդ, այմ մայինց էրթատխարդ, այխամ է մայինց էրսեպսա, բար Հկվեն զիադամ գտեպուլի, թկվենի նիջերի է կալի մաշին, նիջերի է կալի մաշին, ռոցա իրատ ծխովրեպաս այսը գոնիվրուլատ աձ, ոպսկես միտ, դա պիկրդիտ ռա արիս աջիրու ամուրդի երթովաշի, ռոգորնը մոյիքցետ, դա պիկրդիտ, Արիս, ունդա դա պիկրտետ, մեդիտացիա գամոյղ ենետ, մեդիտացիա չահատարետ, իսև գա ամովի դա այի ես, իսև ամովի դա իցիտրոգորդ գիվիլիանի ուրդի երթոբա, սուլիստ գիվիլամ դերոմ միդիս այի սետի,
გულის ტკენები, განსაკუთრებით იმ პიროვნებიდან, აბა პიროვნების გზნობები თქვენს მიმართ ნახოთ. პიროვნების გზნობები თქვენს მიმართ. ისე ამოვიდა ეს, რომ ეს პიროვნება ძალიან როგორც ბავშვურად, აი ისე გიყურებთ, ბავშვით რო შეიძლება გაერთოს ადამიანი, აი ეს ერთობა თქვენი რაღაც ადვილად გაღიზიანებადობით. როგორც ბავშვი რომ დაიწყებს ჭიჭყინს ტირილს რაღაცის გამო, უბრალო რაღაცის გამო, აი ესე ხართ თქვენ. რაც არ არის საჭიჭყინო და რაც არ არის საკამათო და რაც არ არის და საწყენი. ხო, აი ესე ისეთნაირად მოგდით ხოლმე რაღაც აი ესეთი წყენები და ამ პიროვნებას ძალიან დიცულოვნად გითმენთ, მითხრა გითხრათ, დიცულოვნად გითმენთ. და ნახოთ, იცით, არ არის ეს პიროვნება დასაკარგი. არ არის. ნახოთ შემდეგ კვირის მეორე ნახევარი. კვირის მეორე ნახევარი, ხო, ცალკეულ დღეებში აღარ არის საჭირო. ძირითადად უკვე მივხვდირა ზედაც არის საუბარი. ქალის და მამაკაცის ურთიერთობა, სულიერების თანხვედრა, ასე ვთქვათ, მენტალურად როგორ უგებენ ერთმანეთს და კვირის მეორე ნახევარში რა ხდება. აბა ვნახოთ. კვირის მეორე ნახევარში ისევ ამოდის ეს მამაკაცი. რატომ არის რაღაც აბრაზებთ, ენერგიას ართმევთ თქვენ ამ პიროვნებას, იცით თუ არა. გამოფიტულია უკვე ეს ტემპერამენტის შეუთავსებლობა აშკარად. აი ისევ თქვენ ამოხვედით, ნუ თქვენ და თქვენი ენერგია, მოკლედ ცეცხლოვანი ენერგიების მატარებელი ხართ. აბა როგორი ენერგიებით არის შემოსული ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში? ამ მამაკაცს რაღაცა პრობლემა აქვს, შეიძლება ემოციური პრობლემა, შეიძლება რაღაცა პრობლემა ცხოვრებისეული, ყოფითი, რაღაცა ყოფითი. სასურველია მოусმინოთ მას. იქნებ რა პრობლემა აწუხებს? იქნებ რა აწუხებს? მოусმინეთ, გულდასმით მოусმინეთ, დაუდეგით გვერდით. აი, საჭიროებს დახმარებას ეს პიროვნება არის თქვენთან, მაგრამ სულიერად მარტოობას განიცდის. უნდა ადამიანის თანადგომა. და მოდით შევეკითხოთ ბოლოს. ბოლოს შევეკითხოთ. თქვენ როგორ ხედავთ ოშო ცენტარო ამ ეტაპზე და მომავალში? ამ ეტაპზე და მომავალში როგორ ხედავთ? ვნახოთ თქვენ ამ ეტაპზე როგორ ხედავთ. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ცვლილებების პერიოდია ჩემოკარგო. აბა ვნახოთ ეს ცვლილებები რას მოგიტანთ თქვენ. ცვლილებები უნდა განთავისუფლდეთ აი ამ ემოციებისაგან და ძალიან კარგი. ცვლილებებს მოყვება თქვენი განთავისუფლება აი ამ რაღაცა ჩაკეტილობისაგან, თქვენი უკმაყოფილებისაგან. და რა მოყვება შემდეგ? თქვენი გამოსვლა წარსულიდან და როგორც იქნა დაინახავთ მშვენიერ მომავალს და ცხოვრებას შეხედავთ უფრო როგორი რეალურად შეხედავთ, თუ რა არის საჭირო მომავლის იმედით. თქვენ დაფიქრდებით, გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში, რა უნდა გაგეკეთებინათ და არ გააკეთეთ, როგორ უნდა მოქცეულიყავით და როგორ იქცევით და ასე შემდეგ. რა ნაბიჯები უნდა გადაგედგათ და რა ნაბიჯი გადადგით? მოდით ნახოთ თქვენი ნაბიჯი, გადადგმული ნაბიჯი. რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯმა? აი ნახეთ ნაბიჯი ვახსენი და თქვენი მოგზაურობა ჩანს. აი ძალიან დაბრკოლებებიანი, ძალიან პრობლემებიანი, ძალიან მკივნეული სხვადასხვა და დამღლელი. დამღლელი ცხოვრებისეული გზა გამოჩნდა. თქვენ მაინც აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, მართალია დაბრკოლებებით არის სავსე და წინაღობებით არის სავსე ეს გზა, მაგრამ თქვენ მაინც გამარჯვებული გამოდიხართ. და მომავალი გვაინტერესებს ახლა ჩვენ. მომავალი გვაინტერესებს.
თქვენი მომავალი ნახეთ მოთმინებით თქვენ გამოიმარჯვებთ აქ ჩანს ნაყოფიერება ეხლა ეს ინფორმაცია იმ ქალებს უფრო გამოადგებათ ვინც დიდი ხნით დიდი ხანია ელოდება შვილს ეს არის ფეხსიმობის არკანი უფრო და მეორე ვარიანტი არის მოთმინება მოთმინებით მიაღწევთ თქვენ ბევრს და რას მიაღწევთ აი რას მიაღწევთ ნაყოფს მიზანს და თქვენ როიტყვენ აი თქვენი ხელით იგრძნობთ აი ამ მიღწეულს და თქვენი კმაყოფილება ჩანს თქვენი განთავისუფლება ჩანს განთავისუფლება და ნახეთ როგორი ბედნიერება სამყაროს თავისუფალ ადამიანთა რიგებს შეუერთდებით ანუ რა მაქვს ხედულობაში აქამდე თქვენ ცხოვრებას მართავდნენ სხვა ადამიანები და ეხლა უკვე ამის მერე თქვენ ცხოვრებას მართავთ თქვენ თვითონ და ვნახოთ აბა სამი იღვლიანი არკანი რას გიმზადებთ სამი იღვლიანი არკანი ანგელოზი თქვენ მხარეს არის ანგელოზი თქვენ მხარეს და აი ამ სამი არკანიდან მინდა ეს ამოვიღო ეს არის გამარჯობა ზეიმი ციფრი 3 არის რაღაცის დასაწყისი და მშვიდობიანი წარმატებული გაგრძელება მიხვდით ხო ნახეთ როგორია თქვენი ზეიმი ჩანს საზეიმო არკანი ფაქტიურად აი ესეთი იყო ჩემო კარგი შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ეს ინფორმაცია აი ესეც ესეც შეგიძლია დასკრინოთ შეინახოთ ეს არის თქვენი მომავლის პროგრამა კარგით დიდი მადლობა რომ მიყურეთ რომ მისმინეთ იმედია რომ რეზონირდება ჩვენი ინფორმაცია თუმცა სპეციფიკური ინფორმაცია უმჯობესია უკეთესი და უკეთესი რამეები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ცუდი ბოლო არ იყო. Ну, რაღაცა ცოტა გაურკვევლობა იყო პირად საკითხებში, ეს კი ნამდვილად. Ну, თქვენ თვითონ ხო გონება დაატანეთ, მთლიანად ტაროზე ნუ იქნებით დამოკიდებული, თქვენ თვითონ შეიტანეთ ახლა ცვლილებები თქვენ სულთიერთობაში, მეტი პოზიტივი, მეტი მოთმენა, მეტი მიტევება, თუ რა თქმა უნდა გიღეთ ამ პიროვნების დაბრუნება და შენარჩუნება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ საკონტაქტო ტელეფონის ნომერს, ვისაც რა თქმა უნდა მოესურვება ტაროს გაშლა და ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია. წერია ინფორმაცია, აპლიკაციებია ჩამოთვლილი. რომელი აპლიკაციიდანაც გინდათ, გაწყობთ, იქიდან დამიმესიჯეთ. იქვე მოხდება ვიდეოს არით დარეკვა და ასე გავისაუბრებთ ვიდეოს არის საშუალებით, ესე შედგება ჩვენი შეხვედრა. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ასეთნაირად იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული, შეიარაღებული. მოსაუბრ სიტუაციაში თქვენ უკვე აღარ გაგიკვირდებათ და გულიც არ გეტკინებათ. იმიტომ რომ ტაროსში ტარო ჩვენ წინას არ გვაფრთხილებს. კარგით, აღარ გავაგრძელებ. ესე იგი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოიწერეთ ტაროს არხი და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.